ჩვენ აქ საქართველოში მცხოვრები მცირე ეთნიკური ერი ვართ, ბანკის ხეობაში მაცხოვრებელი ქისტები 200 წელზე მეტია რაც აქ საქართველოში ვცხოვრობ და გვაქვს რელიგია, მივდევთ ისლამურ რელიგიას, რაც ისტორიას ახსოვს. მანამ ჩვენ აქ ჩამოსახლდებოდით 200 წლის წინანდელი ისტორიებიდანაც ქართულ ერს და ჩეჩენ ერს ყოველთვის ერთმანეთთან თანადგომა ჰქონდათ, საერთო საბრძოლო ქმედებებიც ჰქონდათ, ეხმარებოდნენ ერთმანეთში გასაჭირში და ერთად ვიდექით და ყოველთვის და აქ ჩვენ რაც ცხოვრობთ აქ საქართველოში შევისწავლეთ ქართული ენაც, სკოლები გვაქვს ქართული კულტურა და ვეწყობით ქართველებს ყოველთვის და ჩვენი საკუთარი ენა შეგვესწავლა სკოლაში, როგორც სხვა ეროვნებებს აქვთ საქართველოში სკოლებში ასწავლიან თავიანთ ეროვნულ ენას და შეგვესწავლა ჩვენი რელიგია, რო ყოფილიყო სკოლაში რელიგია და კულტურა ერთ-ერთი საგანი და სახელმძღვანელო რომ გვეხმძღვანელა ამ სახელმძღვანელოთი რომ გვესწავლა გვწოდნოდა ჩვენი რელიგიის არსი რომ ისწავლება სახელმძღვანელოები ძირითადად ყურადღება არის მიქცეული ქრისტიანულ რელიგიაზე. მართალია, ახლა ქრისტიანული სახელმწიფო არის და ქრისტიანული რელიგიის ცოდნა ეს აუცილებელია ყველა აქ ქრისტიანულ სახელმწიფოში მცხოვრებთათვის, მაგრამ არიან სხვა სარწმუნოების ხალხის და იმათაც ესაჭიროება თავიანთი რელიგიის ცოდნა და თავიანთი ისტორიის ცოდნა, თავიანთი კულტურის ცოდნა, ენის ცოდნა ეს აუცილებელია. ერი რომელიც დაკარგავს ენას, ერი რომელიც დაკარგავს თავიანთ კულტურას, ადათ-ჩვევებს, ისტორიას, ასეთ შემთხვევაში ეს ერი უკვე დაკარგული ერი არის და ამიტომ სურვილი იქნებოდა რომ ჩვენი ერი ყოფილიყო თავიანთი ისტორიის მცოდნე და თავიანთი წარსულის მცოდნე. ბანკის ხეობის მაცხოვრებლებს წინა ხელისუფლების და იმის წინა ხელისუფლების პერიოდშიც ჰქონდა გადაადგილების პრობლემები და ამ ბოლო დროს მართლაც განსაკუთრებით გახშირდა და ალბათ იმის ბრალიც იყო რომ ის აქცია მოვაწყეთ, რომ გავაგებინოთ ხელისუფლებასაც და საზოგადოებასაც ამ მდგომარეობაში ვიყავით. თავიდან ვფიქრობდით რომ რელიგიური ნიადაგზე ხო არ იყო ეს ყველაფერი, მაგრამ მე როცა ვისაც ჰქონდა ეს პრობლემები უკვე ეთნიკური ნიშნითაც იყო და თან ამ ბოლო დროს იმ აქციის შემდეგ მაინც ბევრი შემთხვევები არ არის, შეიძლება ხელისუფლების ყურამდეც მივიდა და ალბათ რაღაცა შედეგიც ალბათ იქნება. მე მგონი კისი ხალხი ყოველთვის ვიყავით მონამორჩილი ხალხი საქართველოსი და ყოველთვის ვერჩი ვედექით და
ჩვენთან მე მგონი რა უფლებებიც აქვს სხვა ერებს და თვითონ ქართულ ხალხს მე მგონი ახლა ცხოვრობს საქართველოში ჩვენც უნდა გქონდეს იგივე უფლებები. ქისი მოსახლეობა ძალიან არის გასული ნახევარზე ცოტა ნაკლები, მაგრამ ბევრია გასული, გინდა ევროპაში თქვით, გინდა რუსეთში თქვით და ჩვენი მენტალობიდან გამომდინარე ხშირად უხდებათ აქ ჩამოსვლა ნათესავებთან, ზოგს ოჯახები აქ აქვს, მაგრამ ისე არიან წასულები. და ზირთად ასეთი ხალხია, უფრო ახალგაზრდები ან სამუშაოდ მიდიან, შეიძლება თურქეთში, შეიძლება ევროპაში, რუსეთში. და ორივე გზაზე ხო? კი, გასვლაზეც და შემოსვლაზეც. იქ ყველაფერი კომპიუტერში აქვთ და როცა გაიგებენ რომ პრინციპიდან არის, ჯერ მინიმუმ დაკარგული 1-3-4 საათი არის. რომ დაკითხვები ეს საიდან მოდიხარ, სად მიდიხარ, ვისთან მიდიხარ, გავარკვევთ. გარკვევის შემდეგ ბევრი უკან ბრუნდება, არ უშვებენ, ბევრი შემოდის, მაგრამ ამ პრობლემებით. არ ვიცი, ესეთ შეზღუდვები მე მგონი მისაღები არ იქნება ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელი უნდა მოვაწეროთ ახლა და თუ ასეთ დემოკრატიაზე ვლაპარაკობთ, მე მგონი ასეთი შეზღუდვები მეუღებელი იქნება. დაკითხვების ამბავიც კი ძირითადად ვითომ ამ ლაფანყურის ამბებთან დაკავშირებით ეს ჩვენი ყველასთვის გულისტკივილია, მაგრამ როცა ისეთ ადამიანებს გითხავ, რომლებიც საერთოდ აზრზე არ არიან, ეს მართლაც არ არის მიზანშეწონილი. ან კიდაც იმ საიხან მუზეების საქმე 5 ჯერსა და საქართველოს ისე მიდიოდა მგონი არ გავუშვეს 5 მცდელობის შემდეგ დააბრუნეს და იმასაც ზუსტად იმას ეუბნებოდნენ ლაფანყურის ამ საქმეზე ჩვენს მოგვეციო ვითანამშრომლობ და რაღაც და ბევრი ახალგაზრდა ზუსტად იმ აქციაზეც გამოჩნდა რომ ბევრი ახალგაზრდამ განაცხადა რომ მეც ვიყავი დაკითხვაზე და რაღაც ყოველგვარი უწყების გარეშე ყოველგვარი იმის გარეშე ტელეფონზე დაურეკავენ და მე დაკითხვის შემდეგ უშვებენ ახლა დაკავებული ჯერ არავინ არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს სტრესი და ეს შიში ახალგაზრდებზე ბევრზე მოქმედებს და როგორც დემოკრატიული ქვეყანას შეეფერება უწყებას თუ მისცემენ და ნორმალურად დაკითხავენ და ეს იქნება ჩვენთვის არაფერი პრობლემა არ არის. ნუ იქნება ეს რაღაც შენიღული და ისეთი